მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათი, ახალ ამბებს იზი ბურნაძე გააცნობთ. Senaki საკრებულოს მაჟორიტარ წევრს ირჩევს. Ეს არჩევნები გადაწყვეტს, ვის ექნება უმრავლესობა მუნიციპალურ ორგანოში. Ამომრჩევლები თეკლათისა და ჭალადიდის ოლქის მაჟორიტარ დეპუტატს ირჩევენ. Გახსნილია სამი საარჩევნო უბანი. Ადგილობრივებს კი არჩევანის გაკეთება ორ კანდიდატს შორის უწევთ. Ერთი ქართული ოცნების წარმომადგენელი ზაზა ყურაშვილია, მეორე კი პოლიტიკური მოძრაობის სოციალური სამართლიანობისთვის თავმჯდომარე მამუკა ტუსკაძე. Როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი სენაკში? Საომე ფაცაცია უერთდება კურიერის ეთერ. Საომე, როგორია ვითარება უბანზე და გააკეთეს თუ არა არჩევანი თავად კანდიდატებმა? Izi teklati ჭალადიდის სამივე საარჩევნო უბანზე დილის 8 საათიდან დაიწყო ხმის მიცემის პროცედურა და საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წარმომადგენელმა კანდიდატმა ზაზა ყურაშვილმა, რომელმაც ხმის მიცემის შემდეგ ჟურნალისტებს უთხრა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი არჩევნები, რომელიც გადაწყვეტს უმრავლესობის ბედს სენაკის წარმომადგენლობით ორგანოში. ზაზა ყურაშვილი დარწმუნებულია, რომ სწორედ ქართულ ოცნებას ექნება მყარი უმრავლესობა სენაკის საკრებულოში. Ხება ოპოზიციის ბოიკოტს, მან ამასთან დაკავშირებითაც გააკეთა ჟურნალისტებთან კომენტარი და აღნიშნა, რომ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები დარწმუნებულები იყვნენ საკუთარ დამარცხებაში, სწორედ ამიტომ არ მიიღებს მათ მონაწილეობა დღეს კენჭისყრის პროცედურაში და ამიტომ თქვეს უარი სენაკის შუალედურ არჩევნებში მონაწილეობაზე. თავის მხრივ გეტყვით იმასაც, რომ ოპოზიციური პარტიები დღეს არჩევნებში მონაწილეობას არ იღებენ და იმ 2307 ამომრჩეველს, რომელმაც საკუთარი წარმომადგენელი უნდა აირჩიოს სენაკის წარმომადგენლობით ორგანოში, ხდება მხოლოდ ორი კანდიდატი, ეს არის ზაზა ყურაშვილი და მამუკა ტუსკაძე. Ის გახლავთ სოციალური სამართლიანობისთვის ესეთი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი და სწორედ ამ ორ ადამიანს შორის უწევს არჩევანის გაკეთება. თეკლათი ჭალადიდის თემის მაცხოვრებლებს ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ ეს არჩევნები არ არის ლეგიტიმური და სწორედ ამიტომ არ იღებენ მონაწილეობას მასში. მამივეცი სენაკის განვითარებას და იმ ყველაფრის დასრულებას, რაც საბოტაჟის სახით ცელდებოდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში სენაკში. დღევანდელი შედეგით ჩვენ დავადასტურებ და შევქმნით ყველა პირობას იმისი, რომ ყველაფერი იქნეს წარმართული ისეთი მიმდინარეობით და მიმართულებით, როგორც ჩვენ საკრებულოს გვაქვს ჩამოყალიბებული. პრაქტიკულად დამარცხებისთვის იყვნენ განწერნული, ამიტომ თავი არ იდეს ამარჩევნებში მონაწილეობას. Რაც შეეხება არჩევნების მიმდინარეობას, უშუალოდ სატესტო რეჟიმში ელექტრონული სისტემით მიმდინარეობს სენაკის სამივე უბანზე არჩევნები. აქ არის პირველად ასევე გამოყენებული სინქრონიზებული ვერიფიკაციის აპარატებიც და რაც შეეხება აქტივობას, როგორც ოლქის თავმჯდომარემ გვითხრა, დაახლოებით აქტივობა ამ დროისთვის შეადგენს 9%. საარჩევნო პროცესები ტარდება ელექტრონული საშუალებების გამოყენებით, მათ შორის ამომრჩეველთა ვერიფიკაციის, ხმის მიცემისა და ხმის დათვის აპარატების გამოყენებით. პირველად გამოიყენება ასევე ამომრჩეველთა ვერიფიკაციის სინქრონიზებული აპარატები 10 საათისთვის არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობამ შეადგინა 221 ამომრჩეველი. ანუ აქტივობა როგორია? რაც წარმოადგენს ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 9.6% საარჩევნო პროცესი საარჩევნო უბანზე მიმდინარეობს 7 გარემოში. სენაკის 33 მანდატიან საკრებულოში ამოცემულობით მხოლოდ 32 დეპუტატი ირიცხება, არცერთ პარტიას არ აქვს უმრავლესობა და სწორედ დღევანდელი არჩევნებით უნდა გადაწყდეს უმრავლესობის ბედი სენაკის წარმომადგენლობით ორგანოში. გამარჯვების შემთხვევაში ზაზა ყურაშვილი გახდება საკრებულოს წევრი და შესაბამისად უმრავლესობა ექნება ქართულ ოცნებას. მადლობა, როგორ მიმდინარეობს სენაკში არჩევნები? საომე ფაცაცია მოგვეწოდა ინფორმაცია. Senaki შუალედურ არჩევნებზე ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია პირველად სინქრონიზებული ვერიფიკაციის აპარატებს იყენებს. შესაბამისად ამომრჩეველს თავისუფალ ნებისმიერ რეგისტრატორთან შეუძლია მისვლა და შესაბამისი პროცედურის გავლა. საარჩევნო ადმინისტრაციაში დღის განმავლობაში რამდენჯერმე გაიმართება საინფორმაციო ბრიფინგი, ცესკოში მუშაობს კურიერიც. ლელა ჯავახიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლელა, პირველი ბრიფინგი უკვე გაიმართა, რა ინფორმაცია მოგაწოდეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში?
Pirlul sa informatio briefing ze Cescos press speaker va isa obra ziritadat im tehnicul natilze romli sapuzolze stardeba dres archevne pe itkva rom ugnebze zogerti procedura sapilote rezim și electronului tehnologie bis camok enebit ca în horțul de bara sucavșir deba electronul at hmis mice masta datula sami ve ubanze pirul adic neba camok enebuli amul cevulta sincronizire buli verificații sa aparate bira ceheva ugnebis gaxne Cescos informatiit sa archevne ugnebi ecusat sa da ormuțta huțul se gaihsne da chatar da gengisqlis daqebistvis saqiro protsedurebi 8 saatze ki khmis mitsema daitsqo ugo sheuperkheblat etqevandel archevnebs akurdebian rogorc saarchevno subyektebis tsarmomadgelebi ise adgilobrivi da saertashorso damqvebablebi saarchevno ugnebze zogerti saarchevno protsedura sapilote rezhimshi elektronuli tekhnologiebis gamoqenebit khortsieldeba სამივე საარჩევნო უბანზე განთავსებულია ვერიფიკაციის აპარატები, ხმის მიცემის და ხმის დათვლის ელექტრონული საშუალებები. საარჩევნო ადმინისტრაცია პირველად იყენებს ამ მრჩევლთა სინქრონიზებულ ვერიფიკაციის აპარატებს, შესაბამისად ამ მრჩევლს ნებისმიერ თავისუფალ რეგისტრატორთან შეუძლია მისვლა და რეგისტრაციის პროცედურის გავლა. შედეგები კენჭისყრის დასრულებისთანავე ხმის დათვლის Aparatul საშუალებით გახდება ცნობილი, საიდანაც ამოიბეჭდება წინასწარი შედეგების შესახებ ამონაწერი. Აღნიშნულ უბნებზე ბიულეტენებს ასევე საუკუნო საარჩევნო კომისიის წევრებიც დაითვლიან. Როგორი ამომრჩეულთა აქტივობა ეს ცესკოს მომდევნო საინფორმაციო ბრიფინგიდან გახდება ცნობილი მაჟორიტარულ ოლქში ამომრჩეულთა რაოდენობა 2307 შეადგენს. Matulba Sarcelu, administrația și Lila Javahishvili Mushaops, curierul Ceba Adgilzeda, Driscan Malbașit, Sescoldan, Mivi Repčuen, informația. Atitele cartului Otsneba Democrate Ulisa Katulos Kamar Jobidan, Tarih Social Ruxel Sheikh Maureba Premier Ministri, Orieta Turmetitlis Pirvali Octombrie, Tana Medrove Sakatulos Istoris, Umnișnolovane Sitarihia, Kartul Mautsnebam Sakatulos Mukala Keptanirta, Democrate Uli Arčevne Bishedegad, Irvala Cecola Helisuplebam Švidobiani Gzit, Cers Tavro Bismetauri. Am procesi, gadam scoate iro batoni Bidzina Ivanishvili spirovnuli roli sruli uimedobis, hrma politicuri, economicuri da sociauri krizisebi spirovebši. Man shedzlo sakhalkho energiis mobilizeba da sori mimartulebis micema. Shedegad, chven gavaketet is rats manamde sheudzlebeli chanda. Švidobiane chetsvalet antisakhmtsipoebrivi rezhimi da sapudzveli chamuqaret sakartvelos tsarmatebul ganvitarebas. Ami shemdeg, chven aramkhod sheminarchunet da ganvamtkitset politikuri stabiluroba kveqanashi aramed ganvakhortsielet mashtaburi ekonomikuri da Socialuri reforme, გავაღრმავე დემოკრატიული პროცესები, გავაძლიერეთ უსაფრთხოება და თავდაცვის უნარიანობა. Უმნიშვნელოვანეს წინაბიჯი გადავდგით ჩვენი ხალხის ისტორიული არჩევანის ევროკავშირში გაწევრიანების მიმართულებით. Ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა საზოგადოების უდიდესი თანადგომისა და მონაწილეობის გარეშე. Დღეს კიდევ ერთხელ ვუხდი მადლობას ქართული ოცნების დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Ჩვენი პარტიის წევრებს, მხარდამჭერებს, მთელ საზოგადოებას მჯერა, რომ საქართველოს შემდგომი წინსვლა კვლავაც ხელისუფლებისა და ხალხის იმ ერთიანობას უნდა დაეფუძნოს, რომელსაც ზუსტად 10 წლის წინ ჩავუყარეთ საფუძველი, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. Ახლა კი უკანონო ანექსია და უკრაინის ოპტიმისტური მოლოდინი ომში მყოფი ქვეყანა დროებით დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების პირობას დებს. Უკრაინელები იმედოვნებენ, რომ ლიმას უახლოეს 2-3 დღეში დაიბრუნებენ. ხელშესახებ მიღწევებზე ვოლოდიმირ ზელენსკი მისაუბრა, რომელმაც გუშინ ნატოს უკრაინის ალიანსში დაჩქარებული გაწევრიანება მოსთხოვა. შეერთებულ შტატებსა და ბრიუსელში ნატოს ღიაკარის პოლიტიკას მხარი კიდევ ერთხელ დაუჭირეს, თუმცა ამბობენ, რომ ამ დროისთვის ფოკუსირებული სამხედრო და ფინანსურ დახმარებაზე არიან. რას გეგმავს ამ ფონზე უკრაინა, მარია მინა de მუშაობს თემაზე ის უერთდება ახლა კურიერის ეთერს მარიამ როგორ განმარტავს დასავლეთი კიევისთვის გაცემულ პასუხს დიახ დაჩქარებულ მოთხოვნას დაჩქარებული პასუხი მოჰყვა თუმცა იგივე შინაარსით კიევმა ჯერჯერობით კვლავ ვერ მოისმინა სასურველი სიტყვები თუმცა ჯერჯერობით ჩვენ საუბრობთ იმ ვერბალურ გამოხმაურებაზე რომელიც ზელენსკის ამ მოთხოვნას მოჰყვა საინტერესო იქნება ის ოფიციალური პასუხი კიევისთვის გაცემული ოფიციალური პასუხი რომელიც მოხდება მას შემდეგ და მომსაც მოვისმენთ მას შემდეგ რაც 30 სახელმწიფო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის შეიკრიბება რაც ახლა იმას თუ რატომ არის დასავლეთისთვის ახლა უკრაინის ნატოში გაწევრიანება არც თუ ისე კარგი იდეა ამ შინაარსში ვერ ვიტყვით რომ ისინი ღრმად შედიან თუმცა გასაგებია რომ დამაბრკოლებელ ფაქტორებად სახელდება ომი სახელდება პუტინი და სწორედ ამიტომ კერძოდ ამერიკა ფიქრობს რომ ახლა პრაქტიკულ დახმარებაზე რომ იყოს ორიენტირებული ეს უფრო უკეთესი ვერსია და უფრო უკეთესი უჯობესი არჩევანი მათი მხრიდან
Tunca. America spusea miu că da timp să rom nici nu lovania, gama din America de nostru, dar America cum este prognos, ciuri la Atlanticul. Alianși, arian sahamț ipoebi, am alianși, magatat baltic spre sahamț ipoebi, rom lebiț, udasturebeni, Ucraina, spharda da imas romat moscon, Zelenski se sidie, da matim harta cera, am ideea secnepa. Ჩვენი პოზიცია ნათელია, არის იგივე რაც აქამდე. Ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს ნატოს ღია კარის პოლიტიკას, მხარს ვუჭერთ იმ ქვეყნების ნატოში გაწევრიანებას, რომლებსაც ეს სურთ და ამას შეუძლია ნატოს შესაძლებლობები შემატოს. Ამისთვის კი არის პროცესი, რომელსაც ქვეყნები კვლავაც გახდებიან. Ამერიკის შეერთებული შტატები ათწლეულებია მკაფიოდ აცხადებდა, რომ მხარს უჭერს ნატოს ღია კარის პოლიტიკას. ნატოს წევრობის შესახებ ნებისმიერ გადაწყვეტილებას ნატოს 30 წევრი და ალიანსში გაწევრიანების მსურველი ქვეყნები იღებენ. Ჩვენი აზრით ახლა უკრაინის მხარდაჭერის საუკეთესო გზა პრაქტიკული დახმარებაა. ბრიუსელში პროცესით კი სხვა დროს უნდა დავკავოთ. Practiculi dahmareba rom Ucrainas gamuadga da efekturat gamoiqena es dahmareba amaze metqvelebs is tsarmatebebi romelis aghmosavletit aris amaze Zelenski saubrobs kerzot imaze rom initsiativa omshi matkhelshia magalitad Yampolis dabunebaze amtsnobs is sazogadoebas da saubroben imazets rom tu rusetan dahmareba ver chaghtsels 72 saatshi shesezloa ro Limanshi tsapriyaldes Ukrainis drosha amaz garda Volodymyr Zelenski gamoekhmaura Gushin Kremlshi gamartul Zeims, dacă îi devertă gauzva, xazi, tu ramdeni de ara adecvatură de camoi ureba, es surrealisturi, gare mă romeni screm și ce-am pus și vihilet, imponzero de ses Ucraina și bavșuie pe ჩვენ ხელშესახებ წარმატებას მივაღწიეთ ქვეყნის აღმოსავლეთში, ყველამ გაიგეთ, რა ხდება ლიმანში, დონეცკის ოლქში. Ეს ნაბიჯები ჩვენთვის ბევრს ნიშნავს. Მადლობას ვუხდი ჩვენს მებრძოლებს, ჩვენი თავდაცვითი ელემენტის რეალიზაციისთვის. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Მტერმა ეს დღე ზაპოროჟიეში უკრაინელების განზრახ მკვლელობით დაიწყო. Სარაკეტო თავდასხმა მანქანების სამოქალაქო კოლონაზე. Ამ დროისთვის 30 დაღუპულია, თითქმის 100-მდე დაჭრილი და ტრავმირებული. Მოსკოვში კი მორიგი ფარსი მოხდა. Იქ რაღაცას აღნიშნავდნენ და წითელ მოედანზე მღეროდნენ. Ასევე ლაპარაკობდნენ ზაპოროჟიეზეც, სადაც თვითონ მოაწყვეს ეს საშინელება. Maradeul Xauna Matwins, rusetis teroristul akcie bzhverbla. Kievis mkhridan NATO-shi gaatsavrianebis motkhovnis gamo rusetma Zelenski daadanashavla imashi ro istsilobs mesame msopliu omi tsamoiqos da fikrobs rom soret Kievi aris akhla vins eskalatsias etseva konflikti. Tumtsa tsivilizabuli samqaro pirikit fikrobs eskalatsiashi brals deben soret rusets im bolo dros gadatbuli ukanono nabijebis gamo matchoris am aneksiis gamo da ert-erti pirveli vins amas gamoekhmaura iqo Joe Biden-i romelis Putin surchevs rom kargat mousminos vashi Washingtons და ხასუსვამს იმას, რომ გეზი არ შეიცვლება და ამ გეზში იზგულისხმოს არა მხოლოდ მაგალითად უკრაინის ფინანსურ დახმარებას, არამედ სამხედრო დახმარებასაც, რომელიც გაგრძელდება. Ამერიკის შეერთებული შტატები და ნატოს მოკავშირეების სრულ მზადყოფნაში არიან ალიანსის ტერიტორიის ყოველი სანტიმეტრი დაიცვან. ბატონო პუტინ, მინდა სწორად გაიგოთ, რასაც ვამბობ. დღესვე ვაწესებთ ახალ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. ეს ითვალისწინებს სანქციების დაწესების შესაძლებლობას ყველას მიმართ, ვინც პოლიტიკურ ან ეკონომიკურ მხარდაჭერას უწევს რუსეთის თაღლითურ პრეტენზიებს ტერიტორიებზე. Მე მჭიდრო კონტაქტი მაქვს ნატოს მოკავშირეებთან, რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ პუტინის აგრესიას. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მის მოკავშირეებს პუტინის უგუნური სიტყვები და მუქარები არ შეაშინებს. პუტინის ქმედებები იმის ნიშანია, რომ მას უჭირს. მოჩვენებითი რეფერენდუმი, რომელიც მან ჩაატარა და ეს რუტინა, რაც მან დღეს აჩვენა. ეს მოჩვენებითი ერთობა, რომ ხალხი ხელჩაკიდებულია და ასე შემდეგ. ამას ამერიკის შეერთებული შტატები არასდროს აღიარებს. მსოფლიოც არ აღიარებს. პუტინს არ შეუძლია მეზობელი ქვეყნების ტერიტორიის მითვისება და თავის ასე მარტივად დაძვრენა. Ჩვენ გეს არ შევწვით. მივაწოდებთ სამხედრო აღჭურვილობას, რომ უკრაინამ თავდაცვა შეძლოს. Ალბათ არავისთვისაა გასაკვირი ის, რომ რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენა გაეროში და დაბლოკა რეზოლუცია, რომელთაც ცივილიზებული სამყარო გმობდა ანექსიას, ოთხი რეგიონის ანექსიას უკრაინისას, რომელსაც პუტინმა მოაწერა ხელი და სწორედ ამიტომ არ რომ უკრაინის წარმომადგენლობა გაეროში კიდევ ერთხელ აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ უშიშროების საბჭოს ფუნქციონირებას იმ ფონზე, როდესაც მისი წევრი არის რუსეთი. Მადლობა, მარიამ მენაბდე საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.
Omis soras meotse dreda govistre Ucraina și odstatam de gaizer de dagu putarau de nobe zaporojie și mscortă șori sarian tertmeti de tot medit li s-a răstrul zvonebit. Ușinga forțele bulișeta vi s-a sromelit Ucraina și samu calako auto coluna zega forțele da utchmut starva adamiani da șabda, vela dagu pulim și vidobi animo calakia. Rusul Mazale mașete va gane forțele zdunetski solkset dagu pulia utchi samu calako pirida daci relia eksi. Sami adamiani mscortva dniproșii mitanil rusuli eriș da șabulia huti adamiani. Ochis guvernatoris informații Dagupulebi sa transporto karhanashi ipoves. Rozpochelas 200 Bolo 24 saatshi mterma Ukrainis teritoriaze 4 saraketo da 15 sahaero dartma ganakhortsila. Sheteba samkhedro da samokhalako obyektebze 85-ze meti sazenito sistemit ganakhortsilda. Tris dartmebis shedegad 50-ze meti dasakhleba dazaralda. Vitareba Volinisa da Polskis mimartulebebit mishnelovnad ar shetsvila. Adamianuri resursebis pirvel rikshi ofitsrebis mishnelovani naklebobis gamo. Rusetis samkhedro khelmzvanelova izulebulia naadrevad chartos სამხედრო სკოლების იუნკერები სამობილიზაციო რეზერვით აღჭურვილ სამხედრო ნაწილებში პირველად ოფიცერთა პოზიციებზე. Ბოლო 24 საათის განმავლობაში თავდაცვის ძალების ავიაციამ 11 დარტყმა განახორციელა. დადასტურდა, რომ რაკეტები მოწინააღმდეგის დასაყრდენებს მოხვდა, მათ შორის იარაღისა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის 6 უბანს. Ასევე მოწინააღმდეგის 4 საზენიტო სარაკეტო სისტემას. Გარდა ამისა, ჩვენმა საჰაერო თავდაცვის დანაყოფებმა ჩამოაგდეს 3 უპილოტო საფრენი აპარატი და K-52 ტიპის ვერტმფრენი. Vladimir Putinis ucanonu gadaqotileba, romelsats sakartvelos prezidenti gmobs. Chven vuarqobt saertashoriso samartlis aset ukheshda argvelas da kidev ertkhol vadasturabt Ukrainis territoriuli mtlianobisadmi chven srum khardajeras tsers Salome Zurabishvili. Amastan sakartvelos prezidentma mobilizatsiis gamotskhadebats dagmo. Საკითხზე CNN-ის ეთერში საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარე მისაუბრა. ნიკოლოზ სამხარაძის განცხადებით, ოკუპირებული ტერიტორიების ანექსია პუტინს საშუალებას მისცემს გამოიყენოს ისეთი იარაღი, რომლის გამოყენების საშუალება აქამდე არ მისცემია. ჟურნალისტის შეკითხვაზე იყო თუ არა საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია საქართველოს შემთხვევაში საკმარისი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაციასთან დაკავშირებით და წახალისა თუ არა იმდროინდელმა საერთაშორისო რეაქციებმა რუსეთის შემდგომი ქმედებები დეპუტატმა განაცხადა, რომ სამწუხაროდ 2008 წელს დასავლეთიდან და საერთაშორისო საზოგადოებიდან რუსეთის ქმედებებთან მიმართებით რეაქცია არ იყო. Putinis surulia, rom aghnishnuli okupirebuli territoriebi gamoatskhados Rusetis natsilad, Rusetis territoriad da shemdgomshi nebismieri tavdaskhma aghnishnul territoriebze chaitsvleba rogorc tavdaskhma Rusetze, rats tavistavad mas Putins sashvalebas mistsems rom sheiaragebul zalebshi mobilizatsia gazardos da omitski gamoatskhados Ukrainis tsinaagmde. Amastan ertad mas sashvaleba mietsema gamoiqenos iseti iaragi romelits akhamde ar gamouqenebia. Რუსეთმა მსგავსი საქციელი აქამდეც გამოავლინა და საქართველო ამის სინათელი მაგალითია. თქვენ მოისმინეთ საერთაშორისო საზოგადოების ცალსახა რეაქცია რუსეთის ქმედებებზე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებში და თქვენ ასევე მოისმინეთ საერთაშორისო საზოგადოების რეაქციები უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. ჩემი შეკითხვაა, იყო თუ არა საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია საქართველოს შემთხვევაში საკმარისი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაციასთან დაკავშირებით და რამდენად ფიქრობთ, რომ იმდროინდელმა საერთაშორისო რეაქციებმა ცალსახად წაახალისა რუსეთის შემდგომი ქმედებები, კერძოდ კი ის ქმედებები, რომლებსაც დღეს ჩვენ ხედავთ. Სამწუხაროდ 2008 წელს დასავლეთიდან და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებიდან არ იყო ადეკვატური რეაქცია რუსეთის ქმედებებთან მიმართებით. ამერიკასა და რუსეთს შორის ზუსტად 6 თვის თავზე, მას შემდეგ რაც რუსეთმა მოახდინა საქართველოს ტერიტორიების ოკუპირება, დაიწყო გადატვირთვის პოლიტიკა. იგივე შეგვიძლია ვთქვათ რუსეთსა და ევროკავშირის ურთიერთობებზე. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერმა რუსეთი წაახალისა. რეაქციის არარსებობამ რუსეთი წაახალისა შემდგომში უკვე უკრაინის ტერიტორიაზე მოეხდინა მსგავსი ქმედება. Როგორ ფიქრობთ, საერთაშორისო საზოგადოების რეაქციები, კონკრეტულად კი ნატოს წევრი ქვეყნების რეაქციები, იყო თუ არა გულუბრყვილო?
Gargoyul cilad mati midgoma diah, iho golubrqvilo. Chven gjeroda rom tsivi omis dasrulebis shemdeg rusetis khmedebebis khvanairi iknebode da misi damokidebuleba saertashoriso asparezze sheitsvleboda. Tumtsa sapirispirod am molodinebis 90-ian da 2000-ian tslebshi chven gvaxsos ruseti, rogor aktivurad iqo chartuli svadasva sakhis separatistul konfliktebshi. Gansakutrebit qopili sabchota kavshiris territoriebze, kerzot sakartvelosa da moldovashi. Amitom chven sakartveloshi ნამდვილად გაოცებულები ვართ იმ გულუბრყვილობით, რომელიც დასავლეთის საზოგადოებამ გამოავლინა რუსეთის მიმართ, მიუხედავად ჩვენი არაერთი გაფრთხილებისა. Უკანონო ანექსიას გმობს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეც. მტკიცედ გმობ უკრაინის რეგიონების ლუგანსკის, დონეცკის, ზაპოროჟიესა და ხერსონის არალეგალურ ანექსიას. რუსეთის უპატივცემულობა საერთაშორისო კანონმდებლობის პრინციპებისადმი ლეგიტიმაცია არ გააჩნია და წარმოადგენს მომავალში გლობალური მშვიდობისა და სტაბილურობის აშკარა უარყოფას, წერს პირველი კანონმდებელი ტვიტერში. Რუსეთის მიერ უკრაინის ტერიტორიაზე ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმსა და უკანონო ანექსიას უმკაცრესად გმობს საქართველოს საგარეო უწყებაც. საქართველო, რომელსაც საკუთარ თავზე აქვს გამოცდილი საზღვრების ძალისმიერი შეცვლის მცდელობები, არასდროს აღიარებს უკრაინის რეგიონებში ჩატარებული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმების შედეგებს და კიდევ ერთხელ მკაფიოდ აფიქსირებს უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას მისი საერთაშორისო და აღიარებული საზღვრების ფარგლებში, აცხადებენ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. Რუსები კი რუსეთიდან ისევ გარბიან. ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე ფედერაციიდან შემოსულ თარიღის შემცირებულია, თუმცა ნაკადი ისევ არ წდება. პუტინის მობილიზაციას გამოქცეულები ამბობენ, რომ საზღვრამდე მისაღწევად რთული გზის გავლა და საათობით საცობში დგომა უწევთ. ბანო გავაშელი ესაუბრა რუსეთიდან საქართველოში გადმოსულ რუსებს. ბანო, რა ვითარება ახლა ლარსზე და რას აცხადებენ შენი რესპონდენტები? Იმ ადამიანების უმეტესობის მიზანი, რომლებიც საქართველოში შემოდიან, ბუნებრივია, არის მხოლოდ ერთი, რომ მათ მოახერხონ გადარჩენა და არ მოუწიოთ პუტინის მიერ გამოცხადებულ ომში. იძულებით ჩართვა თუ გასული დღეების განმავლობაში ეს ადამიანები საუბრობდნენ ღიად საკუთარ პოზიციებზე, ასევე საუბრობდნენ ღიად რუსეთის მოქალაქეების განწყობებზე. ახლა ეს სიტუაცია არის შეცვლილი, როგორც თქვენ კადრში ცხედავთ, სიტუაცია აქ არის ლარსის გამშვე პუნქტზე შეცვლილი, ნაკადი არის შემოსვლელების შემცირებული. Ეს ადამიანები არ საუბრობენ პირად შეხედულებებზე და იმ მიზეზებზე, თუ რატომ მიიღეს საქართველოში შემოსვლის გადაწყვეტილება, თუმცა აქტიურად საუბრობენ იმაზე, თუ რა სიტუაცია ახლა საზღვრის მეორე მხარეს. ისინი ამბობენ, რომ კვლავ რჩება კილომეტრიანი რიგები, ასევე ადამიანებს 2-3 დღის განმავლობაში უწევთ ლოდინი იქამდე, სანამ მოახერხებენ საქართველოში შემოსვლას. ყვებიან იმასაც, რომ რიგში მყოფ ადამიანებს უკვე უთავდებათ საკვები, წყალი და საწვავი. Sutki. Rikshi erti dghe game videkit sakartveloshi ar cherdebi mobilizatsiis gamo ar tsamosulvar samkhedro valdebuli ar var. Sutki 3 dgeta. Dakhloobit 3 dghia moudivar mobilizatsiis gamo ar tsamosulvar sakartveloshi ar cherdebi turketchi mivdivar samushaot. Троје суток мы стояли. Сами дღე гаме ვიდექით საცობში რუსეთის საზღვარზე. ჩვენ აქ გავლით ვართ მონტენეგროში ვაპირებთ წასვლას. რაც შეეხება მობილიზაციას ქვეყანას, ამის გამო არ ვტოვებთ. ჩემი ასაკის გათვალისწინებით სამხედრო გაწვევა არ მეხება. რუსეთში სიმშვიდე ახალგაზრდებს სამხედრო სამსახურში იძახებენ. ზოგი მიდის, საკმაოდ ბევრი კი როგორც ნახეთ საზღვრებზე დგას და ქვეყანას ტოვებს. ჩვენ ომის და ადამიანების მკვლელობის წინააღმდეგი ვართ. Ну, скорее всего, с целью избежать этой мобилизации. Როგორც უკვე გითხარით, წინა დღეებისგან განსხვავებით შემცირებულია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც საქართველოში შემოდიან. ამას კი შეიძლება გქონდეს ერთი ახსნა, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება საზღვარზე უკვე მხოლოდ ავტომობილებით უშვებს საკუთარ მოქალაქეებს. ჩვენ გვახსოვს კადრები, როდესაც ადამიანები, რუსეთის მოქალაქეები საქართველოში გადმოდიოდნენ ფეხითაც და მათ შორის ველოსიპედებითაც. მე მაყურებელს ასევე შევახსენებ იმას, თუ რამ გამოიწვია საქართველოში რუსეთის მოქალაქეების ასეთ მასობრივი შემოდინება. ეს კი უკავშირდება პუტინის მიერ გამოცხადებულ ნაწილობრივ მობილიზაციას და ფრონტზე გაშვებას საკუთარი მოქალაქეების. მადლობა, ვანო გავაშელი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.
Sopel Karapilas mimdebare ocupirebul teritoriaze rusetis sa ocupatio zalebis zarmomadginlemba igritso de buli ucanonu borderizatia gana horțele. Sahamcepul sartobis samsahuris informatit gaaktiurabuliat schelihazi. Ativet snobit sakit incidente bis prevenții sada materia girebis mecanismis șehodraze gani hilaben. Ucanonu procesis șesahap informirebulia evrocavșiri sadam cu roblo misia de genevis discuse vistane tamșdomarebi. Rogoria Vitareba s-a cătuit să ocupe rebu regiune și să redam s-a cătuit dobiști cu pisă s-htoma ze imșele. Susaptrobi s-a cătuit să deși negă s-a cătuit să ministru s-a armat gen lebma. Im da bi geb s-a da gunis se bebze i s-a obres rasat ce s-a va misi uțca bebi ocupații ca amuța uli probleme s-a da s-a cătuit s-a pasuhot a horțieleben. Dobiști cu pi temat urmosmene s-a cățeleps. Cine a gândit să ministrul de sănătate poată obține bisamșahuris, chemzoanele mapirebma, dar măbuit gînes detaluri informații a regiunepși arsebuli vitare bisesahe, gânsa cu trebuit boludros gânitare buli procese bisesahe, băsă vimșelit detalurat sau ocupatiu xaze arsebul vitare baze, da im nabijebze rasat sănătate poată obține bisamșahuri, dar cine a gândit să ministrul a xorțiile ben ocupatiit camutreuli probleme bis de sănătate bis. Საქართველოს პარლამენტის წევრები სოზარ სუბარი, დიმიტრი ხუნდაძე, გურა მაჭარაშვილი და მიხეილ ყაველაშვილი მორიგ განცხადებას ავრცელებენ. Მოძრაობა ხალხის ძალის წევრები საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი სკელი დეგნანის გუშინდელ განცხადებას ეხმაურებიან და აცხადებენ, რომ ერთის მხრივ დიპლომატი რადიკალური ოპოზიციის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ნაწილობრივ გაემიჯნა, თუმცა ამავდროულად საზოგადოებას კიდევ უფრო მეტი ბუნდოვანება დაუტოვა. Gushin America Selch, Scalbaton Kelly Degnas, jurnalistul Madausus Kitwa Georgi Vashadze, Giga Bokeria, Sagretul Radicalului Opoziției, Schwatz Armomadgen Lebisadematic, Utnuli Media Sașuale Bebismiera, Gorebuli Campanii, Șesa Hebromelic, Sakartvelos Twis, Mraval Miliardiani Sheyara Gebis Gadecemis, de Ukrainis Twis, Kartuli Sheyara Gebis Mitsodebis Temasukav Shirdeboda. Samtsuharot, Kalbaton Maelch, Mamkapio, Pasuk, Samšem Tchovaši Cari, de Tavida, jurnalistul Zalze Bundovna Dupasuha, Ezgans Hade Bebisavsia, Uzusto Bebit Dare, realurat arestoriao. Ertis mkhriv elchi radikaluri opozitsiis mier gavtselebul informatsias natsilobriv gaemijna, tumtsa amavdroulad sazogadoebas kidev upro meti bundovaneba dautova. Kerzod rodesats elchi ambobs rom radikalebis mier gavtselebuli informatsia uzustobebs sheitsavs da isam informatsias srulad ar uarqobs, rcheba obyekturi gantsda rom gavtselebul informatsiashi simartles sakmaod didi adgili ukavia. Elchs rom etkva rom amerikis sheertebul shtatebs ukrainashi omis daqebis shemdeg sakartvelostvis amerikuli შეიარაღების შესყიდვა არ შეუთავაზებია, ყველაფერი ნათელი იქნებოდა. Საზოგადოება დარწმუნდებოდა, რომ ელჩი საჯაროდ უარყოფს რადიკალური ოპოზიციის ბრალდებას საქართველოში მეორე ფრონტის შექმნის სურვილის შესახებ. Თუმცა ელჩმა ჟურნალისტებს მკაფიო პასუხი არ გასცა, რაც სწორედ რომ საპირისპირო დასკვნის გამოტანის საფუძველს იძლევა. Ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არაბაშაძის მიერ წარმოდგენილი მასშტაბით, მაგრამ გარკვეული სოლიდური მოცულობით ახალ შეიარაღების შესყიდვას ამერიკული მხარე საქართველოს ხელისუფლებას ნამდვილად სთავაზობდა. Ეს ხდებოდა ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც გიორგი მარგველაშვილი და რადიკალური ოპოზიციის სხვა წარმომადგენლები შეიარაღების შესყიდვის შესახებ კამპანიის აგორებას ცდილობდნენ. ყველასათვის ცხადია, რომ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ საქართველოს მიერ ნებისმიერი სოლიდური ოდენობით შეიარაღების შესყიდვა, აგრეთვე უკრაინისთვის შეიარაღების გადაცემა საქართველოში რუსეთის სამხედრო ინტერვენციისა და მეორე ფრონტის გახსნისთვის მყარ საბაბს შექმნიდა. ძალიან კარგად გვესმის, რომ გიორგი ვაშაძე, გიგა ბოკერია, გიორგი მარგველაშვილი და სხვა საკუთარი ინიციატივით არც ერთ მნიშვნელოვან განცხადებას არ აკეთებენ. Როდესაც ამას ემატება ელჩის დუმილი ან დუმილის ტოლფასი ბუნდოვანი პასუხები, საზოგადოებას დასკვნების ცხადად გამოტანა შეუძლია. სამწუხაროა, რომ ამერიკის ელჩმა ამ შემთხვევაშიც უარი თქვა რადიკალური ოპოზიციის გზავნილების სრულ უარყოფაზე, რაც კიდევ უფრო ამძაფრებს დასკვნებს იმის შესახებ, რომ საელჩოს და რადიკალური ოპოზიციის თითოეული ქმედება სრულად არის კოორდინირებული. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკური საბჭოს სხდომა გაიმართა. საბჭოს წევრებმა ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური ტენდენციები, ასევე მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა 2023 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებულ პროექტებსა და პროგრამებზე. ხაზი გაესვა ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით მომავალი წლის მთავარ საფინანსო დოკუმენტში დაგეგმილი პროექტების მნიშვნელობასაც.
მთავრობამ თავარ ფინანსურ დოკუმენტში ცვლილებები შეიტანა. ორნიშნა ეკონომიკური ზრდისა და გაზრდილი ბიუჯეტის ფონზე 2023 წლიდან სამი სტრუქტურის თანამშრომლები 20%-ით გაზრდილ ხელფას მიიღებენ. მთავრობის გადაწყვეტილებითვე იზრდება პენსიაც და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დახმარებაც. პრიორიტეტია ჯანდაცვა და სოციალური პროექტები. მილიარდობით ლარი დაიხარჯება ქვეყნის ინფრასტრუქტურაზე. როგორ აფასებენ სფეროს ექსპერტები გადაწყვეტილებას? შეფასებებს ლევან ფანცხავა გაგვაცნობს. ლევან, რა მოსწონთ და რა შენიშნები აქვთ ეკონომისტებს? Izi momovali tslis ianuridan 20%-ით იზრდება ხელფასები პოლიციისთვის, ჯარისთვის და უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებისთვის. Ასევე 10%-ით გაიზრდება ხელფასი საჯარო სამსახურებში დასაქმებულებს, პედაგოგებს, ბაღებისა და სკოლების პერსონალს. Ამ გადაწყვეტილებას და ამ პროცესებს ექსპერტები უკავშირებენ მაღალ ეკონომიკურ მაჩვენებლებს. Ისინი აცხადებენ, რომ თუ ეს პროცესები გაგრძელდება, მეტი საშუალება იქნება, რომ ხელფასები გაიზარდოს. Მე ასევე გეტყვით, რომ ალბათ მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის კორექტირებული ვარიანტის განხილვა, რომლის მიხედვითაც მცირდება საგარეო ვალი დეფიციტი და ასევე გარკვეულ უწყებებს დამატებითი თანხების მობილიზების საშუალება ეძლევათ. ზრდა გაცილებით მაღალი იქნება, ვიდრე ინფლაციის მოსალოდნელი ტემპი. Ანუ რეალურ განზომილებაში ჩვენ ველოდებით ხელფასების არამარტო ნომინალურ, არამედ რეალურ ზრდას. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ბიუჯეტში მობილიზებული დამატებითი სახსრებით მეტი სოციალური პროექტი განვახორციელოთ. ეკონომიკური ზრდა გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ მეტი დოლარი შევქმნათ, მეტი დოლარი შექმნა გულისხმობს ბიუჯეტში მეტი სახსრების მობილიზაციას. ბიუჯეტში თუ მეტი სახსრები, ეს არის არაპირდაპირ ინდიკატორი და ხელს უწყობს ქვეყნის ეროვნული ვალუტის გამყარებას. ჩვენ დღეს უკვე გვაქვს პირველი მათის მიხედვით ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და დიდი პროგნოზით წლის ბოლოსაც ჩვენ ორნიშნა ეკონომიკური დაგვექნება. ჩვენ ხედავთ ბიუჯეტში როგორ აისახება ეს ფაქტი. ამის მაგალითზე იზრდება პირველი სოციალური პროგრამების დაფინანსება. იზრდება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საჯარო მოხელების დაფინანსება, როგორც შარშან წელსაც 10%-ით, რაც ასევე მნიშვნელოვანია. იზრდება ძალოვანი სტრუქტურების დაფინანსება იმ გამოწვევის შესაბამისად, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში აცხადებენ, რომ მინისტრთა კაბინეტი აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ქვეყანამ ორნიშნა მაჩვენებელი ისევ შეინარჩუნოს. მადლობა, ლევან ფანცხავა საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. პრემიერ-მინისტრის შეხვედრა საფრანგეთის პრეზიდენტის დიპლომატიურ მრჩევალთან განიხილეს ქვეყნებს შორის არსებული თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები და საქართველოსთვის მინიჭებული ევროპული პერსპექტივა. აღინიშნა, რომ საქართველოსა და საფრანგეთის მჭიდრო პარტნიორობა ურთიერთპატივისცემასა და საერთო ევროპულ ღირებულებებზეა დამყარებული. პრემიერ-მინისტრის განცხადებით საქართველო ამაყობს, რომ საფრანგეთის სახით ჰყავს სანდო პარტნიორი, რომელთანაც საერთო ინტერესები აქვს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბაქოს მერსად შეხვდა. საუბარი შეეხო ორ ქვეყანას შორის არსებული მჭიდრო თანამშრომლობის ძირითად მიმართულებებს. აღინიშნა, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანს დიალოგის, მეგობრობისა და თანამშრომლობის კარგი გამოცდილება აქვთ, რამაც მყარი სტრატეგიული პარტნიორობა მოიტანა. ერთი ვაკანტური ადგილი და 19 მსურველი, ვინ იქნება საუკეთესო და ვინ გადაიბარებს ნინო ლომჯარიას პორტფელს. განაცხადებს ჯერ 9-კაციანი კომისია შეისწავლეს, რის შემდეგაც ოპოზიციამ 7 რჩეული უნდა დაასახელოს. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ახალი ომბუდსმენი? მარიამ კოპალეიშვილი ესაუბრა პოლიტიკოსებს, ის უერთდება კურიერის ეთერს. მარიამ, როდის ჩაერთვება პროცესში ოპოზიცია და რა კრიტერიუმებით იხელმძღვანელებენ ისინი? Ia, opoziția procesului mai sunt de câteva ori, dar ce împăsă pe lichra cațiani comisie, s-a cutat tascul nas cam ococ nepsesc o apereche unde mohtes summit octombrie. Store de amis șem de opoziția, ar mod gas minimum șvit candidat, stați arut gens politicul partii abstrata și a pasând de amis șem de câteva ori pe ucă proces și umbravle soba. Ce în vesa opret politico se psa mai spune truguri unde ios mati hedvit criteriu mebi ritit sunda rațuna hasia teptes mumaval sahal hotam cels opoziției nazilit. Din asta ar vizitrom, hașda ucers obiectul ca mod stil
ყოველ მაღალი რეპუტაციის მქონე დამოუკიდებელ კანდიდატს ნაწილი მათგანი ნის მხარდაჭერა ექნება მათ ვინც რეკომენდაც მასზე ვისაც რეკომენდაცია გასცა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ნაწილი მათგანი მხარს დაუჭერს კონსულტაციების შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას ხოლო დანარჩენი კი დამოუკიდებლად მიიღებს აღნიშნულ გადაწყვეტილებას ვინ უნდა გახდეს მომავალი სახალხო დამცველი რა შეეხება თავად კანდიდატებს კანდიდატების სიაში არიან ადვოკატები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იურისტები და ასევე ერთ-ერთი არის იაგო ხუიჩია მოქმედი პარლამენტის დეპუტატი შესაბამისად რთული გამოსაცნობი არ არის რომ გირჩს პარლამენტში გირჩიდან ექნება იაგო ხუიჩია სწორედ მხარდაჭერა ომბუდსმენის თანამდებობაზე ხა ყველა კანდიდატის განსხვავებით ჩვენი კანდიდატი იაგო ხუიჩია მხოლოდ იმ პრობლემებით იქნება დაკავებული რომელიც ușor de xeba adamianist და სახელმწიფო სისტემის ურთიერთობას. Პირველ რიგში ქონდა პატიმრების. Ჩვენ განსხვავებულად უყურებთ ზოგადად ადამიანის უფლებების საკითხს, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველა ადამიანი თანაბარია, უფლებრივად თანაბარია და არ შეიძლება სპეციფიკური ჯგუფების უფლებების რაღაც ხელოვნური შექმნა და პრივილეგიების მინიჭება. Ამიტომ მე მივიჩნევ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფო მართლა შეასრულოს თავისი ფუნქცია, ერთ-ერთი კანდიდატია ამ 19-ში რომელსაც შეუძლია. Ჩვენ როგორც შევდავთით არასამთავრობო ორგანიზაციებთან რომ ისინი წარმოადგენენ არსებული კარგი პრაქტიკის შესაბამისად და ჩვენ დაუჭერდით ხარს, ჩვენ ვანდერფული ვართ ამ შეთანხმების პატივცემ დანარჩენ კანდიდატებსაც, მაგრამ შეთანხმება არის შეთანხმება, ახლა ვცდილობთ რომ ჩვენ ოპოზიციურ კოლეგებთან ერთად მარტო სტრატეგია აღმოჩენებული ხუთი ხმა არის საკმარისი. შევთანხმდეთ კონკრეტულ კანდიდატებზე და კანდიდატზე. Procesul გამჭვირვალობა რომ პრიორიტეტი ამას ამბობენ მართველ გუნჩე ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ რომ ამის თქმის საფუძველს მათ აძლევთ ის რომ მთელი ამ პროცესის მუშაობის დროს მათ შორის შალობა პოშმაც დაადასტურა გუშინეს ჩვენთან საუბრისას ოპოზიციას არც ერთი კრიტიკული შენიშვნა არ ქონია რაც მათი თქმით საფუძველია იმის რომ პროცესი ობიექტურად და გამჭვირვალედ წარიმართოს. Procesul არის უაღრესად გამჭვირვალე მაღალი სტანდარტის და რაც ყველაზე მთავარია ინკლუზიური აქ ყველას უჭირს რომ რაიმე საპირისპირო არგუმენტი მოძებნოს და წარმოადგინოს ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენი ძალისხმევა არის იქითკენ რომ ქვეყანას ყავდეს პოლიტიკურად მიუკერძოებელი ნეიტრალიტეტის მქონე ობიექტური სახალხო დამცველი რომელიც იქნება თითოეული ჩვენი თანამოქალაქის უფლებებზე მომზირალი და მოფიქრალი სახალხო დამცველი სახალხო დამცველის პოსტის დასაკავებლად ახლა 19 კანდიდატი იბრძვის. Მე შეგახსენოთ, რომ ამ მათ შესახებ ინფორმაცია გუშინ შალვა პაპუაშვილმა გაასაჯაროვა. Მადლობა, მარიამ კოპალეიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ჯანდაცვის მინისტრმა ინფექციური საავადმყოფო სახალი შენობის სარესტრუქციო სამუშაოები დაათვალიერა. ზურაბ აზარაშვილის განმარტებით სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ კლინიკა თანამედროვე სტანდარტებით მოეწყობა და უახლესი ტექნიკით აღიჭურვება. კლინიკა 82 საწოლზე იქნება გათვლილი და შენობაში ინფექციური პათოლოგიის შეცისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრი გადავა. მიმდინარეობს ახალი ინფექციური საავადმყოფოს რემონტი, სადაც რამდენიმე თვეში ძველი ინფექციური საავადმყოფო გადმოვა სრულად იქნება თანამედროვე JCI სტანდარტის მიხედვით. პარალელური პროცესი მიდის აღჭურვილობის შეძენის და ყველა ის სამედიცინო აღჭურვილობა, რაც ამ კლინიკაში იქნება განთავსებული, იქნება უახლესი, თანამედროვე და შესაბამისად ნებისმიერ პაციენტს შეიძლება უკვე თანამედროვე სტანდარტების მოსახურების მიღება. ორწლიანი პაუზის შემდეგ დედაქალაქში თბილისობის დღესასწაული იმართება. რიყის პარკი, ლეხუთახევი, ორბელიანის, გუდიაშვილისა და ევროპის მოედნები. ადგილებისა და ღონისძიებების შემონათვალი საკმაოდ ვრცელია. მრავალფეროვანია დაგეგმილი აქტივობებიც. დღევანდელ დღეს გალა კონცერტი დაასრულებს, ხვალ თბილისობის დღესასწაულს კი საპატიო თბილისელების დაჯილდოების ღონისძიება. ორბელიანის მოედანზე იმყოფება მარიამ ჯანელიძე, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, უფრო კონკრეტულად რა ღონისძიებებია დღეს ადგილზე დაგეგმილი? ორბელიანის მოედანზე ყველაზე სანახაობრივი და მნიშვნელოვანი სივრცე ეს არის ინსტალაცია სახელწოდებით თბილისური უბანი, სადაც გაცოცხლებული არის ცოცხალი პერფორმანსი არის და გაცოცხლებული არის ძველი თბილისური ეზოები. აქ მსახიობები არიან ძველ თბილისურ ქალაქურ სამოში წარმოდგენილები. აქ შეხვდებით ყარაჩოხელებს, შეხვდებით მეზოვეს, ჟღერს ქართული ქალაქური მუსიკა. გარდა ამ სივრცისა ასევე ორბელიანის მოედანზე დამონტაჟებული არის სცენა, სადაც დღის მეორე ნახევრიდან დაიწყება კონცერტები ქართველი მომღერლებისა.
ხორები ჯგუფები, ასევე ორკესტრი წარსდგება მსმენელის წინაშე, ტრადიციულად სივრცე ეთმობათ მეწარმეებს და ქართულ გასტრონომიულ კულტურას. თბილისო ბარი შემოდგომის დღესასწაული, შემოდგომის განწყობას კი აქ ქმნის ბაზარი ხილით და ბოსტნეულით. მთელი დღის განმავლობაში არაერთი აქტივობა არის დაგეგმილი როგორც ორბელიანის მოედანზე, ისე სხვა სივრცეებში. Იძულებული პაუზის შემდგომ თბილისობრა დაბრუნდა ძალიან ფართო ფორმატით. წელს გვემატება კიდევ ახალი ლოკაცია, გუდიაშვილის მოედანი, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება. ასევე მინდა გამოვყო დღეს საღამო 7 საათზე ევროპის მოედანზე გალა კონცერტი, სადაც ყველას ველოდებით. წელს ძალიან ბევრი სტუმარია ჩამოსული, 14 დელეგაცია ქალაქში ჩამოსული და ზოგადად ყველას მოუწოდებთ გამოვიდნენ, ნახონ თუ რა სამზადისია, რა მოამზადეთ მათთვის და მოვიდნენ და იმხიარონ ჩვენთან ერთად. მთელი დღის მანძილზე ზურიკო შევარდნაძის ამ არაჩვეულებრივ ინსტალაციაში ცოცხალი მსახიობებით გათამაშდება ძველი თბილისის სურათები. საღამოს ნიკა ნიკვაშვილი და ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრი, ეკა მამალაძესთან, ფორტესთან, ნატალია ქუთათელაძესთან, მანან თოდაძესთან, თემურ თათარაშვილთან და თეატრალურ კვარტეტთან ერთად წარმოგვიდგენენ მუსიკას ქართული კინოსა და თეატრისათვის. შემოდგომა გავაკეთეთ, ქართული, თბილისური, დოვლათიანი, ბარაქიანი, ნამდვილი ქალაქური შემოდგომა. მე მგონი რომ გამოგვივიდა ძალიან ბევრი აღტაცებული ადამიანია, ძალიან ბევრი კმაყოფილი სახია, ირგვლივ არაჩვეულებრივი შემოდგომის ამინდი გვაქვს. ბევრი სტუმარია, ძალიან ბევრი და მე მგონი რომ ეს კმარა იმისთვის რომ ადამიანი გახარებული იყოს. რამდენიმე წუთის წინ ორბელიანის მოედანს კახი კალაძე და ირაკლი კობახიძე ოჯახებთან ერთად ესტუმრნენ თბილისს, ასევე სტუმრობს 12 ქალაქის დელეგაცია, რომელსაც წევრები ქალაქის მერთან და მართველი პარტიის ლიდერთან ერთად არიან ორბელიანის მოედანზე, შემდეგ გადაინაცვლებენ რიყის პარკში. პანდემიიდან გამომდინარე, რამდენადაც მოკრძალებული იყო გასული ორი წლის განმავლობაში თბილისობის დღესასწაული, წელს იმდენად მასშტაბურია. შემდეგ გამოშვებაში უკვე მოგიყვებით რა ხდება რიყის პარკში და რა აქტივობები არის იქ დაგეგმილი. მადლობა საინტერესო ღონისძიებების შესახებ, ინფორმაცია მარიამ ჯანელიძემ მოგვაწოდა. ბოლო დეტალები გვია ღამემდე ზუსტდებოდა პირველი რესპუბლიკის მოედანზე. დღეს საქმისული სტუმრებისთვის ძველი თბილისური ამბავი, უჩინმაჩინის კუდი გაცოცხლდება, ახალი თეატრის მსახიობები და ქართული შოუ-ბიზნესის ვარსკვლავები ერთ სპექტაკლში რეჟისორმა დავით დოიაშვილმა გაერთიანა. მიუზიკლის გარდა რიყის პარკში მისულ სტუმრებს სუხიშვილების კონცერტი წერით. წვეპატიჟები ყველას, ქალაქის მკვიდრებს, სტუმრებს. ეს იქნება ერთი უბედნიერესი მხიარი და სადღესასწაულო საღამო. გადავწყვეტეთ, რომ სასულიყავით სხვა გზით და შეგვეთავაზები და მოდევილი და ნახავს უჩინმაჩინის კუდს მაყურებელი. აბსოლუტურად ახალ მიუზიკს. ეს არის ძველი ვოდევილი, უჩინმაჩინის კუდის მიხედვითაა გაკეთებული. მე დათიკავ თამაშობთ ცოლკმარს, ზომერ ცოლკმარს, ფანტასტიკური ნახაობა, არაჩვეულებრივი მუსიკა, ნამდვილი ქალაქური, თბილისური და მგონია რომ ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება წინ. შენ უნდა ცისფერ ღრუბლებთან იწვე, ამ სახელწოდებით კი ღონისძიება ცნობილი ქართველი პოეტის დარიელ ჭანტურიას 90 წლის იუბილეს მიეძღვნა. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ ქართული თეატრისა და კინოს მსახიობები, რომლებმაც მუსიკის ფონზე პოეტის შემოქმედებიდან ლექსები წაიკითხეს. მრავალწლიანი სალიტერატურო მოღვაწეობის მანძილზე პოეტს გამოცემული აქვს რამდენიმე კრებული, საბავშვო ლექსები, კრიტიკული წერილები, თარგმანები, მისი ლექსები თარგმნილია ასევე უცხოურ ენებზე. ეკუთვნის ბრწყინვალე თაობას 60-იანელების, რომელიც შედგებოდა აი ძალიან მაგარი პოეტებისგან და იმათ ფონზე კიდე ტარიელს ნოვატორი უწოდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე ვცხოვრობ, რომ ის ერთი უსაყვარლესი ლექსი როგორმე დავწერო. ის უკვე ჩემი ძვირფასი მკითხველის აზრია ის. იმან უნდა თქვას, რომელი არ ვარ. მე რა შემიძლია? მე ველოდები, როდის დავწერ რაღაცას, აი მე რო ძალიან მომეწონება.
Ciaturași Magaroilis Triagnișne, Starih Tandagav Shirabit, compania Georgian Manganese Smartolma, Magaroile Bidajildova, de profesie ulitre Miulucamat, compania Sakmiano Bashishetan Eligan, Sakutrabulic Milistris, Matlobi Sigele Bidapula di Gildoga Dajcat. Georgian Manganese Smhardacerit, Magaroilta profesie ulitre Ureta Shrametit Lidanarinișneba. Ciatura, Dantelimo Sahleoba, Ciaturis, ai vart Damoki Debuli, am profesiaze. Am samsahurze, da, bevrame saketeps, ai ceni magarueli, da, ceni țarmueba, bevrame saketeps, piton kalakis twistats, da, mosahleovis finat, me ulocau ela magaruels, am titresa sauls. Magaruelis trei cozle v sașuale bas, rom saceru ce în timp șalum scadauha dot madloba, rom sahurabien eset nișnalovanda, saceru sakmes ce în scoacanași, ce în slidens l-am dat slotrom, alamagot, usaptoibi standard ebi, ca om jobesot socialul pirobebi, dar atmonda, ca om jobesot tehnologie ebi. Orbelianebis sasahleshi, compozitor Dimitri Gamsakhurdias concerti gaimarta. Sagamo Sakartvelos prezidentma misesalmebeli sitqvit gaxsna. Ponisiebis mizani sakartveloshi da utsxoetshi mtsxovrebit tanamedrobe khelovanebis mkhardaçera. Dimitri Gamsakhurdiam ki msmenelis tinashe musikauri performansi nikareba sheasrula. Tviton aris gamorcheuli pianisti da compozitori. Ara mkholot babuis gamo. Chemi pativistsema Telojachs, magram esaris memgoni nishani misirom, chven vagiarept storet mis shemokmedebas. Akhalgazdebi vins izrdeba utskhoetshi emigratsiashi, mat kavshiri sakartvelostan ar dakargonda, rotsa arian srulqopilat tavianti dargis mplobelebi, miecet sashvaleba rom sakartveloshits sazogadoebam gaitsnos. Ღირსეული პასუხი 2022 მეორე ქვეით ბრიგადაში მედია სწავლება დაიწყო. ჟურნალისტები, ოპერატორები, სტუდენტები სწავლებას სულ 21 მონაწილე ხავს. წელს ღირსეულ პასუხს ახალი მიმართულება ავიაციის კომპონენტით დაემატა. მედია სწავლების ახსრულების ფაზაში ჩართულები ამერიკელი დამკვირვებლებიც არიან. ღირსეული პასუხის მიზანი კი მედიის წარმომადგენლებისთვის იმ უნარჩვევების გამომუშავება, რაც მათ ჰიბრიდული გამოწვევების პირობებში და კრიზისული მდგომარეობის დროს პროფესიული საქმიანობის ეფექტურად განხორციელებაში ხელს შეუწყობს. Სწავლება გაგრძელდება 5 დღის განმავლობაში და მოიცავს როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ ნაწილს. Სწავლების ძირითადი მიზანია სამხედრო საქმის ძირითადი ელემენტების გაცნობა და შესწავლით მედიის წარმომადგენლებმა აიმაღლონ თანამედროვე საფრთხეებზე ცნობიერება და განავითარონ სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის პრინციპები, რაც შემდგომში ხელს შეუწყობს სხვადასხვა მოქმედებებში სწორი გადაწყვეტილებების ხარდაჭერას.